უახლეს პერიოდში დეველოპერულ და სამშენებლო სექტორს ავარიული შენობების ჩანაცვლების ეკონომიკურად გამართულ კონცეფციაში ეფთავაზებ თავის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ დედაქალაქის მდავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა. მერის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ კონცეფცია ჯერ საჯარო არ არის, ბევრმა სამშენებლო კომპანიამ ამის შესახებ გაიგო და მოსახლეობას მერის კონცეფციისაგან განსხვავებულ პირობებს აცნობენ, რაც არასწორ მოლოდინებს აჩენს. კახა კალაძე ამბობს, რომ მერის მიერ მომზადებული კონცეფციის პრეზენტაციაზე ყველა დეველოპერული და სამშენებლო კომპანია იქნა მიწვეული. ამ კონკრეტულ შემთხვევაში საქმე ეხება ვარკეთილში მდებარე ავარიულ შენობებს. საქართველოში 1 მარტიდან დღემდე მუშაობა სრულა 700-ზე მეტმა, ხოლო დროებით 1600-მა კომპანიამ შეაჩერა. საინფორმაციო კომპანია BIAS ცნობით ყველაზე მეტი კომპანია თბილისში, აჭარასა და იმერეთში დაიხურა საქმიანობა შეჩერებული კომპანიების 23% სამშენებლო პროდუქციის მშენებლობისა და უძრავი ქონების მიმართულებით მომუშავე კომპანიებზე მოდის. როგორც ინფორმაციიდან ირკვევა, იმ კომპანიების რაოდენობაში, რომლებმაც საქმიანობა სრულად ან დროებით შეაჩერეს, მეორე ადგილს პროცენტული რაოდენობით კვების პროდუქტების კატეგორია, ხოლო მესამე სადისტრიბუციო კომპანიები იკავებს. საქართველოს მთავრობის ინფორმაციითვე იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამის ფარგლებში სექტემბრის ჩათვლით 364 მილიონი ლარის სესხი გაიცა ბიუჯეტის შესრულების ანგარიშის თანახმად. პროგრამით სულ 3823 სესხებელმა ისარგებლა. სესხების სუბსიდირება სამშენებლო სექტორის მხარდაჭერისათვის არის შექმნილი და მის ფარგლებში ბენეფიციარები სესხის პროცენტის თანადაფინანსებას 5 წლის განმავლობაში მიიღებენ. 2020 წლის მესამე კვარტალში უძრავი ქონების ბაზარზე ფასები მცირედი ჩემცირდა. ამის შესახებ უკვე გალთან დაგარდის მიერ უძრავი ქონების ბაზრის მესამე კვარტლის მიმოხილვაში აღნიშნული ანგარიშის ავტორები განმარტავენ, რომ ბინებზე ფასები შემცირება სავარაუდოდ ბიუჯეტურ ეკონომიკურ სეგმენტში გაყიდული ბინების წილის ზრდითაა განპირობებული. კვლევის მიხედვით ცენტრალურ უბნებში ფასების ცვალებადობა უფრო მაღალი იყო, ხოლო გარეუბნებში შედარებით სტაბილური. 2020 წლის მესამე კვარტალში უბნების მიხედვით საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასები კი შემდეგნაირად გამოიყურება: საბურთალოზე $748 მინუს 8% წინა წელთან, დიდუბე 681, ამ შემთხვევაში 2%-იანი ზრდა გვაქვს, ისანი 583, დიდი დიღომი $549, გლდანი $529 და ზრდა 5% შეადგენს. კომპანიაში აცხადებენ, რომ სუბსიდირების სახელმწიფო პროგრამის გავლენით ახალი ბინების სეგმენტში ყველაზე გაყიდვადი საშუალო ზომის ბინებია. საუბარია 51.80 კვადრატულ მეტრზე, რომელთა წილმა 2020 წლის მესამე კვარტალში მთლიანი გაყიდვების 52% შეადგინა. ასევე დაბლფასიან სეგმენტში ყველაზე მოთხოვნადია, ეს არის დასტური იმისა, რომ უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნას დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე მოსახლეობა განაპირობებს. გაყიდვების 55% დაბლფასიან სეგმენტში ფიქსირდება 2020 წლის მესამე კვარტალში, მაშინ როდესაც პრემიუმ სეგმენტში გაყიდვების ჯამური მოცულობა მხოლოდ 8% შეადგენს. თბილისის ყველა უბანში საშუალო ზომის ბინებზე მოთხოვნა მაღალი იყო, გარდა ცენტრალური უბნებისა. ამ შემთხვევაში საუბარია მთაწმინდა ვაკეზე, სადაც მოთხოვნა უფრო დიდი ზომის ბინებზეა, ნათქვამია უძრავი ქონების კვარტლურ მიმოხილვაში. ქირის ფასი კი 13 წლიან მინიმუმზეა. გალტენ ტაგარდის მიმოხილვის მიხედვით 2020 წლის დასაწყისიდან უძრავი ქონების ქირის ინდექსი ამერიკულ დოლარში 18% შემცირდა, მაშინ როცა ფასების ინდექსი ამერიკულ დოლარში შედარებით სტაბილურია და წლის დასაწყისიდან მხოლოდ 6% არის შემცირებული. ქირის შემცირება შეიძლება ტურიზმის შეჩერებით და სტუდენტების მხრიდან შემცირებული მოთხოვნით აიხსნას, რაც უნივერსიტეტებში ონლაინ სწავლების შედეგია. შედეგად 2020 წლის მესამე კვარტალში ქირის უკუგება 7.7%-ამდე შემცირდა, მაშინ როცა წინა წლის შესაბამის პერიოდში იგივე მაჩვენებელი 8.9% იყო. გალტის მოლოდინებით ქირის უკუგება თანდათან გაიზრდება ტურისტების დაბრუნებისა და ეკონომიკური აღდგენის კვალდაკვალ. ამავე მიმოხილვის მიხედვით ასევე გეტყვით, რომ ივლისსა და აგვისტოში ბინების გაყიდვების შემცირების შემდეგ სექტემბერში გაყიდვები წლიურად 14.4%-ით გაიზარდა. საინვესტიციო ბანკში აღნიშნავენ, რომ უძრავი ქონების ბაზრის ფუნდამენტური ფაქტორების აღდგენა გრძელდება, თუმცა COVID-19-ის მზარდმა შემთხვევებმა შესაძლოა აღდგენის ტემპი შეაფერხოს.